კრინჯი სიმღერის გაგონებაზე პირველი რომელი გახსენდება? აუ, ლეზგინკაზე როცა ეკავენ რუსთავ. აუ, გულს ავირევ და მოვალ. აა, მიდი. კრინჯი სიმღერის გაგონებაზე პირველი რომელი გახსენდება? კრინჯის სიმღერის გაგონებაზე პირველი რომელი მახსენდება და აუ, ძალიან ბევრი მახსენდება. მიდი ერთი რა. აი, მინდა შენ მოვიდი ამ აღამ შენში. მას წერის ნებისმიერი სიმღერა. მაინც დამსინა, აი ეგეთ. თუნდაც. კაი ბატონო. ეს სიმღერა. ეს. შენ? ხატია წერეთელი? ხო, გახლავთ. კი ბატონო. კრინჯი სიმღერის გაგონებაზე პირველი რომელი გახსენდება? არ ვიცი, ალა პუგაჩოვას მილიონ ალიხროს. კაი ხარ. კრინჯი სიმღერის გაგონებაზე რომელი სიმღერა გახსენდება? კრინჯი სიმღერა? აი ის რა ქვია, სიგმა სიგმა ბოი რო არის, ეგ მახსენდება. კაი კაცი ხარ შენ. ჯიგარი ხარ. ერთი საახალწლო სიმღერა მაქვს, არ ნახოთ. ნახა უეჭველი. ეს სიმღერა. So I begin. ეგ. ანუ აი ესეთი. ცუდი რემიქსი რო არის ხოლმე. ოკეი, ბაზარი. კარგი სიმღერის ცუდი რემიქსები.